თქვენ ახლა იმყოფებით ქვედა საქარაში ანდრო ქათამაძის ოჯახში. ეს ყველაფერი მით დაიწყო, რომ ჩემ მეუღლეს ძალიან უყვარს ფრინველები. განსაკუთრებით მოსწონს ეს ეგზოტიკური მხარე ფრინველების. ალბათ 10 წლამდე იქნება მეგობარო მაჩუკა ფარშავანგები, დედალ მამალი. ამის შემდეგ რა თქმა უნდა დაიწყო მათზე ზრუნვა. ყველანაირად უზრუნველყოფდა ვიტამინებით, საკვებით, ყველაფრით, ვოლიერით, ყველაფრით და დაიწყოთ ამ ფარშავანგების უკვე გამრავლება. და ყავს კიდევაც. ისინი თვითონ დებენ კვერცხს და ვაჩეკინოთ. ანუ როგორც ქათამიჭდება კვერცხს? როგორც ქათამი, მაგრამ ყოველთვის არ ჭდება. ამას თავისებური რიტუალი უნდა იყოს, არ ვიცი ჯერი. ასე ღრმად არ ვარ ამ საქმეში ჩაძირებული, მაგრამ ეს ახლა ჩემი მეუღლის ჰობია. ისეთი ხმავთ, შემზარავ. ასე თუ ლამაზეს ფრინველს, ასეთი მკივანა ხმა. მაგრამ რა შეიძლება თან? ლამაზე მოიტყოს ამას ატყობა. ხო და ისე ძალიან ლამაზები არიან. შვიდები ეზოში დადიან ჩაულებრივად. დასეირნობენ, არაფერს არ აქვს პრობლემას არ უქმნიან. არც არაფერს არ აფუჭებენ, მხოლოდ ბალახით იკვებებიან ეზოში თუ გაუშვებთ. დანარჩენი რაც ყავს, ხოხბები. არის სხვადასხვა სახეობის ხოხბები. ჩვენ ახლა ამჟამად ყავს კოლხური ხოხობი, აღარ ყავს, ყავდა ძალიან დიდი რაოდენობით. კოლხური ხოხობი აღარ ყავს, აღარც ბანჯურის ხოხობი ყავდა, ხოხბები, რუმინული ხოხბები ყავდა, ისინიც აღარ ყავს. ახლა ამჟამად ყავს ოქროს ხოხობი, თავისი წვილით, ვერცხლის ხოხობი, ალმასის ხოხობი. და ჯერჯერობით განაგრძობთ კიდევ სიახლეების ძიებას. ჩემი როლი ამ საქმიანობაში ის არის, რომ აი მე ყურადღებას ვაქცევ, როცა ის სახში არ არის. ვაჭმევ, საკვებით უზრუნველყოფ. მე დანარჩენს უკვე ყველაფერს ჩემი უღლე აწესრიგებს, რომ ვთქვათ. ყველაფერს. რა თქმა უნდა, სარგებელის მოტანაც შეუძლია. ეხლა ჩვენ რამდენიმე ასეთი ბევრი ხოხბები როცა გვყავდა კოლხური, მაშინ ის იყო ნამდვილად კარგი. იმიტომ რომ მაშინ იყო შემოვიდა ერთი ტენდენცია, რესტორნებმა წაიღეს ხოხბები. მიქონდათ და რესტორნებში გადიოდა, მაგრამ ეხლა ამჟამად ეს ისეთი სახეობის ხოხბებია, აი სილამაზისთვის თუ იყიდის ვინმე და რაღაც, რამდენიმე გაგვიყიდია კიდეც. თუმცა ვიტყვი, რომ კოლხურ ხოხობში მამალი არ არის ლამაზი. კოლხური ხოხობის მამალი, რა ვიცი, ჩემში სილამაზეს არ იწევთ, არ არის. აქ არის კოლუმბიური ჯიშის ქათმები, რომლის დასრული წონა მამლის ადის 6-7 კილოზე, დედლის 5 კილომდე. ესენი ძალიან ლამაზები არიან. ქათმები უკვე 14 წელი, ამ ჯიშის ყავდა შავი ქათმები იყვნენ და წითლებით, მაგრამ რატომღაც შევჯერდით ეს თეთრი, მე ძალიან მომწონს. ლამაზიც არის და სეზონსაც უხდება, რომ გითხრა. აქ სხვადასხვა ჯიშის ტრედები, ამ ტრედები ყავდა ძალიან ბევრი, რომელიც ყავდა გარეთ. თავისთვის გაფრინდებოდნენ, თავის სახლი გაუკეთა, შეფრინდებოდნენ, მაგრამ მოგეხსენებათ, ეხა სოფელში მინინო, ქორი საკმაოდ არის და ჩამოუქროლა ერთ დღეს, ორ დღეს და გავინადგურა. ეხლა ამიტომ გადავწყვიტეთ ყავს შინაპატიმრობაში გარეთ აღარ უშვებთ. ისინი თავისით მრავლდებიან. კი, ყავს ფოსტის ტრედები, ციგანკაქვი ასეთ სახეობის ტრედები, ეს ფარშავანგაკო ტრედები, რომელსაც კუდი ძალიან ლამაზი აქვს. კურდღლებიც სხვათაშორის, რა ვიცი, ალბათ 5-6 წელია კურდღლებიც ასე შემოვიდა. ძალიან საყვარელია ჩემი აზრით კურდღლები, მეტად მე მიყვარს ვიდრე რო თქვა ფრინველებზე, მეტად კურდღლები მიყვარს. გერმანული რიზენი. ის დედალია. ძიზრდება ძალიან დიდი. 10 კილომდე ადიან ესენი. აი ეს არის ჩვენი თეთრი ზელანდიური კურდღელი. რომელიც შევიძინეთ პატარა ბაჭიები და გავზარდეთ. ძალიან ლამაზია და საოცრად კარგი რბილი ბეწვი აქვს. ესეც ჩემი უგის არჩეულია, რა თქმა უნდა, ყველაფერი. Thank you.